გიბრუნდებით ეთერში, გიბრუნდებით წიგნებზე და წიგნიერებაზე საუბრით, კონკრეტულ წიგნზე შეიძლება ითქვას თამას ჭილაძე, აჰა მიიწურა ზამთარი, ჩვენი სტუმარი არის კეთევან შენგელია, პოეტი, ფილოლოგიის დოქტორი, ადამიანი, რომელიც არის აი ამ გამოცემის წინასიტყვაობის ავტორი. თამას ჭილაძეზე ბევრია ცხადია სასაუბრო. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ავტორი, გამორჩეული 60-იანელი, მე ვფიქრობ ცოტათი დაუფასებელიც კი თავის თაობაში და ჩვენ გმართებს, რომ რაც შეიძლება ხშირად შევახსენოთ მისი სახელი საზოგადოებას, მით უფრო რომ ეს წიგნი ცალკე გამოცემული არასდროს ყოფილა, იყო თავის დროზე ერთ დიდ კრებულში მოქცეული, თუმცა საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიო სპექტაკლში ის იდგმებოდა ნაწილ-ნაწილ, მაგრამ საბოლოო ჯამში ბუნებრივია ძალიან კარგია, რომ ის უკვე ცალკე წიგნად იქცა. რა არის ამ წიგნის მთავარი გზავნილი? ჩვენ წინასწყობაში წერთ, რომ ქვეყნად ვერ შეეთნო ბრძემა, ვერ თქვა რა არის სიყვარული. ეს წიგნი არის ამის მცდელობა. პირველ რიგში მივესალმები ყველას დიდი პატივის ცემით, ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ახლა დაუბრუნდეთ თამას. კი ბატონო. ვერც ერთმა ბრძემა ვერ თქვა რა არის სიყვარული, რა არის გაუცნობიერებელი შიში, რა არის ბოროტება, საიდან იბადება ესენი. აი ეს მცდელობა არის. პასუხები გაიცეს ამ წიგნში ყველაფერ ამაზე და გარდა ამისა არის მარადიული პრობლემა. დაპირისპირება კარიერისტი ადამიანისა და თავისუფალი ადამიანის აზროვნებისა. ახლა რა ხდება? ყველა კარიერისტი ერთნაირი წესებით მიდის წინ, ერთი ფორმულის ჭრილში ჯდება, მაგრამ თავისუფალი ადამიანი ცხოვრობს ნაირნაირად. რა ხდება წიგნში? ძალიან რთული არის მისი არქიტექტონიკა. რომანი რთულად არის აგებული, ეს გავს რთული კონსტრუქციის შენობას, რომელიც საბოლოო ჯამში ყველასთვის გასაგებია და მოსაწონია. ფრაგმენტებად არის აგებული, პატარ-პატარა ამბებისგან შედგება, პატარა დამთავრებული, დასრულებული სიუჟეტებისგან და აი ფერინის ფილმივით მერე ბოლოს ერთ მთლიან სურათს გვაძლევს. შესანიშნავი რომანია. და არის ძალიან ბევრი დასმული კითხვა და მასზე ზოგზე გაცემული და ზოგზე გაუცემელი პასუხი მოდის. ვისი გაზაფხული მოდის ამ რომანში, თუ ზამთარი იწურება? იცით რა არის, აქ არავისი არც გაზაფხული მოდის და არც ზაფხული. სწორედ ამიტომ არის საინტერესო ეს. მოგეხსენებათ 60-იანელებმა და უპირველეს ყოვლისა თამას ჭილაძემ ქართული ლიტერატურა მიაბრუნა ევროპეიზმისკენ. ევროპული ხედვა არის აქ და რატომ? მანამდე ჩვენ გვქონდა რაგმირი, გმირი რომლისთვისაც ხდებოდა მოქმედება და რომლის გარშემოც ხდებოდა მოქმედება. პრიორიტეტული მთავარი გმირები ყავდა, ასე ვთქვათ, საბჭოეთის ლიტერატურას, რომელიც იყო მოწინავე, დამკვრელი, აღმშენებელი, რომელიც იყო მისაბაცი. დამკვრელი შეიძლება ახალ თაობისთვის ცოტა გაუგებარი იყოს, მაგრამ ესეთი პრიორიტეტული მისაბაცი, უნაკლო, ცუდი გაგებით ვამბობ. აი მოდის თამას ჭილაძე და შემოაქვს პერსონაჟი, რომელიც არის ჩვეულებრივი მოკვდავი სავსე თავისი ემოციებით, განცდებით, სიყვარულით, შიშით. ანუ ადამიანს აბრუნებს სამყაროში, ოღონდ თავისი ღირსებით და ნაკლით. იქ არ არის ესეთი პიროვნება, რომელიც არის შეუმცდარი, ნაკლის გარეშე, რომელსაც არაფერი არ ეშლება. პირიქით, ის თავის შიშით, მოგრძალებით, ორჭოფობით, სწორედ ამითი ტრაგიზმით, ადამიანური კატასტროფებით, ამით არის საინტერესო. გავს თანამედროვე ადამიანს, თუ ეს მაინც პერიოდის წიგნის მთავარი ღირსება გახლავთ, რომ ეს არის მარადიული იდეებით სავსე წიგნი. ეს წიგნი არასოდეს არ იქნება უინტერესო. მიუხედავად იმისა, რომ 1967-ში არის ეს პირველად გამოცემული და მე ხელახლა ესე აღარ გამოცემულა, თუმცა 6 ტომეულში მოხდა ეს, ბოლო 20 წლეულში გამოვიდა ორჯერ თამას ჭილაძის ექსტომეულები და იქ კი არის, მაგრამ ასე ცალკე რომანად ეს არ გამოსულა და მე ვფიქრობ ძალიან დიდ ყურადღებას მიიქცევს, იმიტომ რომ მეც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემაა, მაგრამ ასევე უნდა აუცილებლად გავიხსენოთ თამას ჭილაძის სხვა სამოღვაწეო ფლანგიც, ეს ხადია გულის მოფს ლიტერატურასაც, მაგრამ რეალურად ხშირად მივიწყებული და არ დაფასებული ჟანრი ლიტერატურისა, დრამატურგია. მოდით ვისაუბროთ თამას ჭილაძეზე როგორც დრამატურგზე სამ შემთხვევაში. მით უფრო ტელევიზიის ფორმატში ეს საინტერესო ამბავი.
თამაშ ჭილაძე საოცარი ხელოვანი იყო, იმიტომ რომ არ დარჩენილა ჟანრი, რომელსაც მისი კალამი არ შეეხო, ხო? შესანიშნავი პოეტი. პოეტი, შესანიშნავი პოეტი, პოეზიით შემოვიდა ის ლიტერატურაში და სწორედ 1956 წელს გაჟღერდა პირველად მისი პოეტური კრებული და გაჟღერდა ის როგორც პოეტი უპირველეს ყოვლისა. ამას მოყვა შემდეგ პროზის სხვადასხვა ისინი, რა ქვია, მიმართულებები, იყო მოთხრობა, რომანები, დრამატურგია, ესეისტიკა, ლიტერატურული წერილები, მაგრამ როგორც დრამატურგი ვფიქრობ უდიდესია. იმიტომ რომ აი 80-იან წლებში, როდესაც დაიდგა მისი როლი დამწყები მსახიობი გოგონასათვის რუსთაველის თეატრში და მარჯანიშვილის თეატრში 80-ავე წელს და ბუდე მეცხრე სართულზე ამან გამოიწვია საოცარი ეიფორია ხალხში, თითქოს თეატრისკენ ხელახლა მიბრუნდა საზოგადოება. მთავარი იყო სწორედ ადამიანის ემოცია, მთავარი იყო სწორედ ნორმალური ჩვეულებრივი ადამიანის ემოციების ჩვენება. მთავარი იყო ის, რომ სიმარტოვის თემა წამოწია, თემა, რომელიც არც ერთ მწერალს ესე დიდებულად არ აქვს წამოწეული. ხო, ვერასდროს ვერ იქნებოდა და სწორედ ეს არის თამაშ ჭილაძის დამსახურება და თვითონაც ვინც იცნობდა ბატონ თამას, არ შეიძლებოდა მისგან არ გესწავლა, როგორ შეიძლება ზიდო სიმარტოვე. ის იყო უძლიერესი ამ მხრივ და ეს მის პერსონაჟებს ეტყობათ. წარმატებული იყო, მე ვფიქრობ, ძალიან 90-იან წლებში შექმნილი დრამატული პიესები, იქ ვფიქრობ შედევრებია შეტანილი. ეს არის 1986 წელს გამოცემული წიგნი სიზმრების სახსნა. აქ გახლავთ შეტანილი არაბეთის სურნელოვანი ბალახები, რომელიც დაიდგა ერთი ვერიკოს თეატრში დაიდგა და შემდეგ რუსთაველის თეატრში. ორი პერსონაჟი ფიგურირებს აქ, 90 წლის ანასტასია და ბუდე მეცხრე სართულზე არის ჩვენს ფონა ამ შემთხვევაში. და მეორე არის როცა შუქი ქურება და მესამე არის სიზმრების სახსნა. ეს არის სამი შედევრი, რომელიც 90-იანი წლების საქართველოს ასახავს და ძირითადად რა არის ისეთ პრიორიტეტული და მთავარი, რომ მიუხედავად იმისა, რომ გარშემო ბომბების კლებიან, ქალაქი არის სიბნელეში და ტრიალებს უბედურება, თამაშ ჭილაძე მოგვითხრობს მაინც ადამიანურ ურთიერთობებს. საინტერესო ამბავი არის ისიც, რომ აი ამ საბჭოთა ფიქრის კოლმეურნეობაშიც ეს არ იყო მხოლოდ ვთქვათ გარე ამბავი, არამედ საბჭოეთი ცდილობდა, რომ რაღაცნაირად ადამიანი ყველგან გაეხადა მასობრივი საკუთარ თავთან მარტო დარჩენილიც კი და თანბარი. საინტერესოა, რომ ეს შეიძლება ერთგვარ პროტესტადაც მოვიაზროთ, მათ შორის სხვადასხვა მიმართულებით და ძალიან საინტერესოა მისი ხედვები ამ შემთხვევაში ერთი მხრივ საკუთრივ ადამიანის, მაგრამ მეორე მხრივ ქალის პერსონასთან დაკავშირებით. ის ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა ამ ყველაფერს, რომელ თემაზე საუბარი, როგორც წესი საერთოდ დიდად პოპულარული მაგალითად 50-იან წლებში, სანამ 60-იანელები მოვიდნენ, არ იყო. გეთანხმებით, იმიტომ რომ თამაშ ჭილაძე ქალი არა მარტო დახატა, როგორც დიდ მწერლებს ჩვევიათ, იმიტომ რომ ქალი ერთ-ერთი სერიოზული თემაა მწერლობაში და განსაკუთრებით დრამატურგიაშიც, ხო? არა მარტო დახატა, ქალის მხარეს არის მთლიანად, მთელი თავის შეგნებით. მე მივესალმები ამ ამბავს, ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს ბევრი დრო, მაგრამ მოვასწრებთ იმას, რომ აი ამ შემოდგომის მიწურულს, ჩვენს მკითხველს, ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ წარუდგინოთ თამაშ ჭილაძის წიგნი „აჰამი იწურა ზამთარი“, რომლის წინასიტყვაობის ავტორი, შესანიშნავი პოეტი ქეთევან შენგელია. გახლავთ.